Am tu tepsi chuan Brussels dan miviget masala romel chuan ma correspondent ma Georgi Popkhadze mogvatsoda. Video 2011 წლის მაისში გადაღებული და მასზე ასახულია საპატიმროში პატიმართა წამებისა და გაუპატიურების ფაქტები. მეცხრე არხის ბიუროს ეს კადრები მერვე საპრობლეს ყოფილმა თანამშრომლმა ვლადიმერ ბედუკაძემ მიაწოდა, რომელზეც ამჟამად ძებნაა გამოცხადებული. ჩვენმა კორესპონდენტმა გიორგი ფოფხაძემ ეს ვიდეო უკვე აჩვენა ევროკომისიისა და ევროპარლამენტის წარმომადგენლებს. ჩვენ უკომენტაროდ გთავაზობთ ამ ვიდეო მასალას ვიდეო შემზარავი, ამიტომ ჩვენ კადრების მხოლოდ ერთ ნაწილს შემოგთავაზებთ. შეძლებს დაგვარად შევეცადეთ ახლო კადრები არ გვეჩვენებინა, თუმცა მაინც გთხოვთ, რომ ბავშვები მოარიდოთ ტელეეკრანებს. მე მასნობებმ რომ ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში ვიღებთ ვიდეო მასალას და რამდენიმე წუთში მოგაწოდებთ ამ კადრებს ხოლ ბედუკიძის ადვოკატი საგანგებო პრესკონფერენციას მიუძღვის და უკვე მაცნობეს რომ ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ვიდეო მასალა რომელიც ბრიუსელიდან. ხო არ გამიგო, არ ვინდა გადაგიყო, ხო არ ყველაფერს გავაკეთებ ეს ვიცი. გავაკეთე. აი რა კაცო, მორჩი ხეი. გადაგებული. მოთმინება. გეთქინა? მე ვიყო. მე შეგაძაცა. მოი, თან გეთქინა? ჰა? აბა, რა ვიყო? რა გეთქინა? ძიო, მე დიგაფერი გეთქინა. რა ხარ? კურდი ვარ. რა ხარ? კურდი ვარ. რა ხარ? კურდი ვარ. სოცხერ გაგტრაქში? კურდი ხარ მაინც? კურდი ვარ. სოცხერ გაგტრაქში? Kurdiva! Çama işe devam et. Kurdu. Çama işe devam et. Ama kayga teslim et edesin. Binaha! Binaha! Kurdiva! Kamu işe bu çok. Kamu işe. Şu an trelde adek kasurdu. Şu an trelde kasurdu, mutsi yeşil. Mutsi yeşil. Mutsi yeşil sigara. Mutsi yeşil! არ გადადეხო. მოცი ეს სიგარეტი. კაი, მინდა იყოს. მოცი ეს სიგარეტი. დროზე. მოცი. დროზე მოცი ეს სიგარეტი. მოცი ეს დროზე სიგარეტი. მინდა მოცი ამ. ჩაი დიდი. დროზე. შენი არა რა ჩემი პოა. კაი, ზეკენოქ. მინდა გამოხარში. კარგად მიდი. კარგად. ჩოვლებიო 500-ზე. ასე. თამო. Ну, господи, помню. Чем он трогает твои глаза? Как это тебе? Как это тебе? Верси, вору, мать, мать, мама. Вина риметки, бичо. Вина риметки, мама. Вина риметки, мама. Да, детки, на. Петкина. А? О, Маргина. Да, да, да. Как ты его? Ксема, лепс. А? А ты чем кеда? Ксема, лепс, кива, ту кае. Кае. ამ კადრებს ხოლ ბედუკიძის ადვოკატი როგორც უკვე გითხარით საგანგებო პრესკონფერენციაზე ბრიუსელში გაავრცელებს დეტალებზე ვინ არის ვლადიმერ ბედუკიძე და როგორ მოიპოვა მან ეს კადრები იმედა დარსალია ისაუბრებს ის დღეს ბედუკიძე Skype-ის საშუალებით ესაუბრა იმედა ნათია სკანდალური ვიდეო კადრები რომელსაც მაყურებელი კიდევ ერთხელ ნახავს რამდენიმე წუთის წინ ჩვენ ბრიუსელიდან მივიღეთ ის ჩვენმა კორესპონდენტმა მოგვაწოდა მას შესაბამისად მიაწოდა საშელასრულების დაწესებულების ყოფილმა თანამშრომელმა ლადო ბედუკიძემ რომელიც დიდი ხნის განმავლობაში ფარულად და ღიად იღებდა პატიმრების ცემისა და წამების კადრებს მას ასე ჩვენ კიდევ ერთხელ გთხოვთ არასრულწლოვანები ეკრანებს მოაშორო და შემდეგ თავად ბედუკიძესთან Skype-ით ჩაწერილ ინტერვიუს გთავაზობთ ვიტყვი რომ ლადო ბედუკიძე 16 წლის განმავლობაში მოლობაში მუშაობდა საჯილახსულების დაწესებულებაში და დღეს ის პოლიტიკური დევნილია ევროპაში. ამბობს რომ პატიმრების ცემასა და წამებაში საჯილახსულების დაწესებულების მაღალჩინოსნები არიან ჩართულები, მათ შორის მინისტრი ბაჩუ ახალაია. ამას თავად ბედუკიძე ადასტურებს. ძალიან მაღალი თანამდებობის პირები, საჯილახსულების დეპარტამენტის მეწოვრები ახორციელებენ ზეწოლას და ცემას წამებას პატიმრებს. მერვე საპრობილეზეა საუბარი. მერვე საპრობილეზე რა თქმა უნდა. საპრობილის დირექტორებზე, თანამშრომლებზე
დეპარტამენტის ადგილებზე, თავმჯდომარის და დეპარტამენტის სხვა თანამშრომლებს. დღეს ინტერვიუში საჭილასრულების ყოფილმა თანამშრომელმა ისაუბრა წამების ფარტებსა და წამების მეთოდებზე, ამბობს რომ ის არის იქ არის, ანუ მერვე საპროგლეში არის დაუპატიურების მცდელობები, ცემა, წამება. ასევე ის უარყოფს ჩვენთან ინტერვიუში შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ დღეს გავრცელებულ ინფორმაციას და ამბობს რომ ეს არის სამართალდამცველების მიერ დადგმული. შეგიძლია გვითხრათ რა ტიპის წამებასთან გვაქვს საქმე? დაუპატიურების მცდელობა, ჯგუფური ცემა, ჯორდებულების, ეგრეთ წოდებულ გარანტიში დაშლისას განაწილება. ეს რა ინფორმაცია გავცელდა ამის ამინდა. ეს არის ყველაფერი ხალბი დაგმული შეხარ. ეს არ დაიჯერო საფლეობა. აი ორი თანამშრომელი უკავ. ეს არის ყველაფერი სპეციალურად შინაგეთა და სამინისტროს მიერ ჩაწერილი. მე ვიტყვი რომ ბედუკიძის თქმით ის ახალაი ეს დავალებითა და ნებართვით ღია და ფარულად ფარული მეთოდებით წერდა ამ კადრებს. არავის საქმის კურსი არ იყო, არავის არაფერი არ იცის. მე მხოლოდ ვიჟებდი ყველა ჩანაწერს ფარულად, ზეწოლა და წამება ხორციელდება ღია და ახალაიას მითითებით. ახალაი არის, იყო და არის დარჩენილი ბატონ პატრონად. არანაირი სამინისტრო, არანაირი კალმახელიძე და შაშკინი ყველაფერი ლეპი და მე. ეს არის თვაში ნაცრი შეკრა ევროპელი საზოგადოების ქართული საზოგადოების. ახალაია იყო, ჩება. და ერთ-ერთი მთავარი შეკითხვა, რომელიც დღეს ჩვენ დაუსვით ლადო ბედუკიძეს, რა მდგომარეობა დღეს მერვე საპრობილეში? ის თავად ისაუბრებს ამ საკითხზე. მე ვადასტურებ, რომ მერვე საპრობილეში ახსნილ დღიდან ხდებოდა სამ ჯავრდებულებზე, ბრალდებულებზე ზეწოლა, ცემა, წამება, ყოლელობები და ამის უშუალო დამკვეთი და შემსრულებლები დამკვეთი იყო ახალაია და შემსრულებლები იყო დირექტორები საპროდუქციის. და ყველა ფესტივალის კურსი იყო გეოპნის პრეზიდენტი, რომელიც ამაყობს ასე ახალაიას დანიშნულ თანამდებობას. და ბოლოს სკანდალური აღიარება მერვე საპრობილის ყოფილი თანამშრომლებისგან, როგორ იღუპებიან იქ პატიმრები? ის პატიმრები, ვინც პერიოდულად და ძალიან ხშირად ამ ბოლო დროს იხოცებოდნენ მერვე საპრობილეში, ამ ადამიანებს კლავდნენ? კლავდნენ? დიახ. ბადასული. დარწმუნებული ხართ? და ბოლოს მე ვიტყვი რომ დღეს ბედუკიძის ოჯახში სამართალდამცველებმა ჩხრეკა ჩაატარეს და წაიღეს ბედუკიძის პირადი ნივთები, მათ შორის კომპიუტერი და დისკები. მადლობა, იმედა დარსალია საუბრობდა პირდაპირ ეთერში ჩვენს მიერ ამ წუთებში გავრცელებულ ვიდეო მასალას. წინ უძღოდა კიდევ ერთი ვიდეო მასალა, რომელიც უკვე შალვა რამიშუმა გაავრცელა თავის გადაცემაში. ეს ვიდეოც ასევე ასახავს გლდანის ციხეში პატიმართა ცემის ფაქტებს. Абрай.